Ელება დადებითად, როგორც ისინი აცხადებენ, ხარვეზები არ დაფიქსირებულა. Ისინი შეეჭეთ შედეგების შემაჭრებელ ოფში, დაფიქსირებულია შედეგი მონაცემები. გამორჩეულდა საერთო რაოდენობა 13. არჩევნებში მონაწილე აღმოჩნდა რაოდენობა 12. საარჩევნო ბიულეტენების საერთო რაოდენობა 20. გამოუყენებელი ბიულეტენების რაოდენობა 8. გამოუყენებელი ბიულეტენების რაოდენობა 12. გაფუჭებული ბიულეტენების რაოდენობა 10 ანუ 0. მიცემულ რაოდენობა სულ 12. მათ შორის ბატონ ვლადიმერ პაპოვას 10 ხმა, ქალბატონ ირმა რატიანს 2 ხმა, დანარჩენმა კანდიდატებმა ვერ დააგროვეს მეტზეთი ხმა. ხმის მიცემის პროცედურამ ჩაიარა მშვიდ ატმოსფეროში, რაიმე შენიშვნები, ხარვეზები, საჩივრები არ დაფიქსირებულა იმ 2 საათის განმავლობაში, რაც მიმდინარეობდა კენჭისყრა. 2 საათის გასვლის შემდგომ შედგა კენჭისყრის შემაჯამებელი ოქმი, რომლის მიხედვითაც ხმები კანდიდატებზე გადანაწილდა შემდეგნაირად: ბატონი ვლადიმერ პაპავა 10 ხმა, ქალბატონი ირმა რატიანი 2 ხმა. სადამკვირვებლო მისიამ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის არჩევნებზე დღევანდელი არჩევნები შეაფასა ობიექტურად და მიგვეჩნია, რომ არჩევნების პროცედურა და პროცესი იყო სამართლიანი და გამჭვირვალე და დადგა ის შედეგი, რა შედეგიც საზოგადოებისთვის ცნობილია. არანაირი დარღვევა არ ყოფილა, არც პროცედურულად, არც რექტორობის კანდიდატს არ მოუმართავს არც კომისიისთვის და არც სადამკვირვებლო მისიისთვის რაიმე პრეტენზიით. არანაირ ექსცესებს ადგილი არ ქონია. აკადემიურმა საბჭომ მიიღო ღირსეული გადაწყვეტილება და დღეს ყავს უნივერსიტეტს მეუწყოდი ღირსეული რექტორი ბატონი ვლადიმერ პაპავას სახით. დადებით შეფასებებთან ერთად, რა თქმა უნდა, იყო დღეს კრიტიკული მოსაზრებებიც ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც გამოითქვა ძირითადად და სხვა კანდიდატების მხრიდან, რომელსაც ჩვენ მოგვიანებით მოვისმენთ. მანამდე მის შევახსენებ მაყურებელს, რომ არჩევნების პარალელურად აქ მიმდებარე ტერიტორიაზე იმართებოდა სტუდენტების საპროტესტო აქცია, სადაც ისინი მოითხოვდნენ, რომ მომდევნო არჩევნები უკვე გაიმართოს სხვა პრინციპით, სადაც სტუდენტებსაც ექნებათ უფლება, რომ დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია, შეცვლის თუ არა ამ წესს ზოგადად. ალში უნივერსიტეტის ადმინისტრაცია ეს მოგვიანებით გადაწყდება, თუმცა დღევანდელი შედეგით ლადო პაპავას გამარჯვებით ამარჩევნებში თავად ეს სტუდენტებიც, რომლებიც დღეს აქციას მართავდნენ, კმაყოფილები არიან. ანახაობა იყო ძაფრის სიუჟეტითაც და კომიკური გამოსვლებითაც. ამ სანახაობაზე მქონდა საშუალება, რომელიც დავესწარე, ეს შეიძლება ითქვას, რომ სწობის შესაშურად, და მინდა მიულოცო ბატონ ვლადიმერს ეს უღირსი გამარჯვება. უღირსი იმიტომ, რომ მან დაარღვია დემოკრატიული არჩევნების თამაშის წესები. თავი არის ის, რომ აკადემიურმა საბჭომ ადეკვატურად უპასუხა ჩვენს აქციას, ადეკვატურად უპასუხა იმ პროტესტს, რომელსაც ჩვენ გამოთქვამდით. ჩვენ მითხოვდით, რომ რექტორის თანამდებობაზე არაერჩიათ პარტიულად ანგაჟირებული პირი და დანარჩენი ვის სასარგებლოდ გააკეთებდნენ არჩევანს, ეს უკვე მათი სინდისის საქმე იყო. დღევანდელ არჩევნებში მონაწილეობა მიიღო სულ 13 კანდიდატმა, მე-14 კანდიდატმა არჩევნებამდე 2 დღით ადრე გააუქმა საკუთარი განაცხადი. შეხება შედეგებს კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, ვინც ახლა შემოგვიერთდა, რომ ლადო პაპავამ ამ არჩევნებში 10 ხმით მოიპოვა გამარჯვება, სწორედ ასეა აღნიშნული იმ ბოლო შემაჯამებელ ოქმში, რომელიც ახლა მე ხელთ მაქვს. დიდი მადლობა გურამ სამომწორავი ინფორმაციის.